2004 წლის 18 მაისი. თამსლელი ევერესტზე მასთან დარჩენილ ბოლო ორ კაცს სთხოვდა არ დაეტოვებინათ. 2 საათის წინ ის უბრალოდ იღრიმოდა. რა მოხდა იმ 2 საათში დამოკიდებულია იმაზე, ვინ ყვება ამ ამბავს. მოგესალმებით უკიდურეს ზღვარზე, სადაც ფსონი ძალიან მაღალია, მაგრამ აქ არავინ არის მხოლოდ ახალი ამბის სათაური. 2003 წლის ბოლოს, ვაშინგტონში, DC-ში. ეს კაცი, დოქტორი ნილ სანტეზანა, თავის კიც შესთავაზა ყველა ხარჯის დაფარვით მოგზაურობა ევერესტის მთაზე. ფრენები, აღჭურვილობა და შერბები უზრუნველყოფილი იყო. პლუს $10,000 ბონუსი, თუ ორივე ცოცხალი დაბრუნდებოდა სახლში. გიდი იყო გუსტავო ლისი. ისინი ერთად ადიოდნენ ანდებში და გუსტავოს ვებგვერდზე ეწერა, რომ ევერესტის მწვერვალს 2000 წელს მიაღწია. ეს საკმარისი იყო, რომ ნილს მისთვის სიცოცხლე დაედო. ეს იყო მისი ბოლო შანსი, რომ მსოფლიოს უფლიოს მწვერვალზე ასულიყო. მას არ ჰქონდა საშუალება სცოდნოდა, რომ ეს გიდი ერთ დღეს მიზეზი გახდებოდა, რის გამოც ის სახლში აღარ დაბრუნდებოდა. 2004 წლის გაზაფხულზე ნილსი და გუსტავო ნეპალში წავიდნენ და საბაზო ბანაკში მყოფი თამსვლელები უყურებდნენ, როგორ მოძრაობდა ეს პატარა ვერცხლისფერტმიანი კაცი ნელა ევერესტზე ზევით და ქვევით აკლიმატიზაციას გადიოდა. მათგან ბევრს უკვირდა, საერთოდ რას აკეთებდა ის იქ. ზოგიერთი გეტყოდათ, რომ მას საერთოდ არ უნდა ყოფილიყო იმ მთაზე. მაგრამ მეორეს მხრივ იმ სეზონზე ევერესტზე ბევრ ადამიანს საერთოდ არ ჰქონდა საქმე. 2004 წლისთვის საბაზო ბანაკი უფრო კანონგარეშე საზღვრისპირა ქალაქს გავდა, ვიდრე ექსპედიციის პოსტს. იმ სეზონზე თამსვლელები ტვირთებს მაღალ ბანაკებში ატანდნენ, საკვებსა და ჟანგბადის ბალონებს. 26,000 ფუტზე მდებარე კაროებში მალავდნენ, მხოლოდ იმისთვის, რომ დაბრუნებული იყვნენ მწვერვალის დასაპყრობად და აღმოეჩინათ, რომ მათი ბოთლები და საკვები მოპარული იყო. მთის მეორე მხარეს ერთმა ექსპედიციის ლიდერმა საკუთარ ცოლს ბანაკში გონება დააკარგვინა ცემით, მაშინ როცა მისი გუნდი უყურებდა და არაფერს აკეთებდა. პოლიცია არ იყო. არ არსებობდა წესები, რომელთა წინაშეც ვინმე პასუხს აგებდა. ევერესტი 2004 წელს იყო ადგილი, სადაც ერთ-ერთი რაც გიცავდა, იყო იმ ადამიანების ხასიათი, ვინც შენთან ერთად წაიყვანა. ამიტომაც ნილსმა წამოიყვანა 3 საუკეთესო გიდი, ვისაც ფული ეკო. 2 გამოცდილი შერპა, დიდი დორჯი და მინგმა. ორივე მათგანი უკვე ნამყოფი იყო მწვერვალზე. მას ჰყავდა გუსტავო, მისი გიდი და მეგობარი, მხარდასაჭერად. მაისის შუა რიცხვებში პროგნოზებმა აჩვენა, რომ ზემოთ ქარი ჩადგებოდა და იშვიათი ამინდის პანჯარა მწვერვალზე ასასვლელად გაიხსნებოდა. ამიტომ 2004 წლის 17 მაისის ღამეს, ბოლო ბანაკიდან, რომელიც 26,000 ფუტის სიმაღლეზე იყო, ნილს ანტეზანამ ჩართო შუბ ფანარი და დაიწყო ცოცვა მსოფლიოს მწვერვალისკენ. მწვერვალის ღამე იწყება დაახლოებით საღამობით საღამოს 10 ან 11 საათზე, რადგან მეოთხე ბანაკიდან მწვერვალამდე ასვლა 12 საათიანი ცოცვაა. თუ ყველაფერი კარგად წავიდა, უნდა მიხვიდე იქამდე, დილის შუა ნაწილში ან ნაშუა დღევის დასაწყისში და შემდეგ თითქმის მაშინვე უნდა ჩამოხვიდე უკან, რადგან გჭირდება საკმარისი დრის სინათლე და საკმარისი ბოთლში შენახული ჟანგბადი დასაბრუნებლად. ჰიმალაიებში ყველა გამოცდივი თამსვლელი იცის, რომ მწვერვალი მხოლოდ ნახევარი გზაა. ფენეში ის კარავია, რომელიც დატოვე. ნილსმა მთელი ღამე ასვაში გაატარა, ძალიან ნელა, ერთი ნაბიჯი, ერთი სუნთქვა, მაშინ როცა უფრო სწრაფი გუნდები ბნელში გვერდით უვლიდნენ, გათენდა. დილა ნელ-ნელა გადიოდა. გუნდები, რომლებიც მასზე ადრე დაიწყეს, შემზარავის სისწრაფით უვლიდნენ გვერდს. მაგრამ მას არ ეშინოდა. ეს ზუსტად ის იყო, რასაც გეგმავდა. და დაახლოებით 2004 წლის 18 მაისს, დილის 10 საათზე. ნილ სანტეზანა აიარა თოვლის პოლო. რამდენიმე ფუტი და ევერესტის მწვერვალზე დადგა. მან ეს საბოლოოდ შეძლო. ეხლა ის ერთ-ერთი ყველაზე ასაკოვანი ადამიანი იყო, ვინც ოდესმე იქ მდგარა. ადამიანისთვის, რომელმაც თავისი სამედიცინო კარიერის აბსოლუტურ მწვერვალს მიაღწია და ახლახა მთელი ქონება დახარჯა ჰიმალაიებში წლების განმავლობაში მიღებული მომზადების გვერდის სავლით, მსოფლიოს მწვერვალზე დგომა ალბათ საბოლოო დამტკიცებას გავდა. მან თავისი მსოფლიო რეკორდი იყიდა და აპირებდა ბოლომდე დათქმენოდა ამით. თამსვლელების უმეტესობა იქ მხოლოდ 10 წუთს ატარებს, რომ სწრაფად გადაეონ ფოტო მსოფლიოს მწვერვალზე, სანამ ჩამოვლენ, რადგან იქ საკმარისი ჟანგბადი არ არის იმისთვის, რომ ადამიანი გადარჩეს. არ აქვს მნიშვნელობა, რამდენად მზად ხარ ან მოტივირებული.
ნილსი კი არა. ნილსი ფოტოებს ერთი მეორის შემდეგ იღებდა. მან ხედს ისე შეხედა, როგორც სასტუმროს აივანზე მდგომი კაცი. ეს 69 წლის კაცი, ვისთვისაც ერთი რამეც კი არასწორად არ უნდა წასულიყო. მწვერვალზე დარჩა 35 წუთის განმავლობაში. თავისი მკაცრად შეზღუდული ჟანგბადის მარაგს ხარჯავდა. და დაუჯერებელია, რომ მაღალანაზღაურებადი გიდი, რომელიც თან ახლდა, უბრალოდ იდგა და აძლევდა ამის გაკეთების საშუალებას. ბოლოს ნილსმა მისცა სიგნალი გუსტავოს, რომ დრო იყო დაღმასვლაზე წასულიყვნენ. და თავიდან დაღმასვა ზუსტად ისე გამოიყურებოდა, როგორც წარმოიდგენდი. გუსტავომ თქვა, რომ წინ წავიდა. ამოწმებდა დამაგრებულ თოკებს, სანამ საკუთარ თავს მიამაგრებდა. მის უკან ნილსი მოდიოდა, ფრთხილად, თითო ნაბიჯით დაბლა ეშვებოდა. ორი შერპა ახლოს დარჩა და იმავე ნელა ზომიერი ტემპით მათთან ერთად ეშვებოდნენ. ზემოთ მწვერვალი მათ უკან გაქრა. და მეოთხე ბანაკი პირდაპირ ქვემოთ იყო. კარვები უსასრულო ქვისა და თოვლის ოკეანეზე ყვითელ წერტილებად ჩანდა. ის იმდენად ახლოს ჩანდა, რომ შეიძლება სადილამდე მისულიყავ. მაგრამ სადღაც სამხრეთ მწვერვალად წოდებული კლდის გამონაშვარის ზემოთ, დასვლის დაწყებიდან 1 საათზე ნაკლებ დროში ეს მოხდა. ნილსის მარჯვენა ჩეკმამ ააცილა ნაბიჯი, რომელსაც მიზნად ისახავდა. ჯერ არავის არაფერი უთქვამს, რადგან პანიკის საფუძველი ჯერ არ იყო. შეიძლება ნილსი უბრალოდ დაღლილი იყო. რა თქმა უნდა, დაღლილი იყო. ის თითქმის 12 საათი ადიოდა დედამიწის უმაღლეს წერტილზე. მაგრამ ეხლა ყოველ რამდენიმე ნაბიჯში ის ჩერდებოდა, ეყრდნობოდა თავის ჯოხებს და ხმათ-ხრმად სუნთქავდა ჟანგბადის ნიღბით. და ეხლა პაუზები უფრო გრძელდებოდა. ეხლა მისი წონა ფიქსირებულ თოგზე გვერდულად გადაიხარა, როგორც მთვრალი კაცი, რომელსაც აღარ შეუძლია გარჩევა რომელი მხარეა ზევით. დიდი დორჯი და მინგმა ორივე მხრიდან მიუახლოვდნენ მას. და ცოტა ქვემოთ, როცა ერთმა მათგანმა მას მიმართა, პასუხად არეული და ბორძიკით ნათქვამი სიტყვები მოესმათ. მათ იცოდნენ, რა ხდებოდა. ნილსის თავის ქალაში მისი ტვინი სივდებოდა და ყველაფერს განსაზღვრული თანმიმდევრობით თიშავდა. პირველ რიგში სონასწორობა. ეს იყო ჩეკმა. მეორეა საუბარი, ხოლო მესამე განსჯა და განსჯის შემდეგ ყველაფერი დანარჩენი. ნილსი კლინიკური პათოლოგი იყო. მან 10 წლეულები გაატარა ადამიანის სხეულის შესწავლაში, მაგრამ როცა მისი ტვინი შეშუპდა და კოორდინაცია წაართვა, მისი ერთადერთი რეაქცია იყო უფრო ძლიერად დაკრდნობოდა თავის ჯოხებს. ის განაგრძობდა სიარულს, ისე თითქოს მისი დასუსტებული სხეული მხოლოდ უმნიშვნელო დაბრკოლება იყო. შემდეგ გვერდით მიბრუნდა, რომ გუსტავოს რჩევა ეკითხა, რადგან სწორედ ასეთი სიტუაციისთვის იყო საჭირო კომპეტენტური მეგზურით შერჩევა. ამიტომ იყო საჭირო მათი აღჭურვილობისა და $10,000 ბონუსის გადახდა. ასე რომ პროფესიონალი სწორედ იმ მომენტში უნდა მდგარიყო ნილსის გვერდით, როცა მისი ტვინი იწყებდა მუშაობის შეწყვეტას. მაგრამ როცა ბიგ დორჯემ და მინგმა მიმოიხედეს, გუსტავოლისი არსად ჩანდა. ამიტომ ორი შერპა გიდის საქმეს შეუდგა და ნილსი შუაში მოიქციეს. თითოეული მათგანი მის თითოეულ მხარეს დადგა და მთიდან ჩამოყვანა დაიწყეს. ესენი არ იყვნენ გამოუცდელი მთავსვლელები, რომლებიც უბრალოდ საუკეთესოს ცდილობდნენ. ბიგ დორჯი და მინგმა უკვე ადრე იყვნენ ევერესტის მწვერვალზე ასულები. მათ ზუსტად იცოდნენ, რომ ის, რაც მას ემართებოდა, ჯერ სასიკვდილო არ იყო. მაგრამ სამივე კაცი თითქმის მთელი დღე სიკვდილის ზონაში ადიოდა. ისინი ძალაგამოცლილები იყვნენ და ყოველი წუთი, რომელსაც ნილსის დახმარებაში ხარჯავდნენ, კიდევ ერთი წუთი იყო, როცა მათი საკუთარი სხეულები დაშლის საფრთხეში იყო. მაგრამ ისინი ნელად კივილით აგრძელებდნენ გზას და ბინდისას ისინი მივიდნენ ამ ფართო ადგილამდე, რომელიც პატარა ოთახის ზომისაა, დაახლოებით 27,500 ფუტის სიმაღლეზე, რომელსაც მთამსვლელები ბალკონს უწოდებენ. მიუხედავად იმისა, რომ მთელი შუადრე მაქსიმალურად ცდილობდნენ მხოლოდ 1000 ვერტიკალური ფუტით შეძლეს დაშვება. მეოთხე ბანაკიც 1000-ზე მეტ ვერტიკალურ ფუტზე ქვემოთ იყო. და იმ თაროზე ნილს საერთოდ აღარ შეეძლო დამოუკიდებლად დგომა. დიდი დორჯისა და მინგმას მისი ჩამოყვანა მოუწიათ, რადგან ფეხებმა სრულიად უმტყუნა. მისი სხეული უბრალოდ ამოიწურა საათობით უმოწყალოდ ცოცვის შემდეგ. და ეხლა მასთან ერთად მყოფ ორ შერპას საშინელი გადაწყვეტილების მიღება მოუწიათ. ისინი ვერ შეძლებდნენ ნილსის ჩამოყვანას შემდეგ მონაკვეთზე, რადგან ბალკონის ქვემოთ გრძელი და მკვეთრი თოვლიანი დაქანებაა და ორივე უკვე 24 საათზე მეტია, რაც ადიოდნენ. ისინი უკვე ძალიან თითქმის შეუძლებლად დაღლილები იყვნენ. ნილსთან ერთად ღამით დარჩენა ღია ცის ქვეშ -40 გრადუსში ასევე ნიშნავდა, რომ იმ თაროზე ერთი სხეულის ნაცვლად 3 იქნებოდა. ეს იყო არჩევანი. მესამე ვარიანტი არ არსებობდა.
იმიტომ რომ ადამიანი, რომლის საქმეც იყო მესამე ვარიანტის შექმნა, არსად ჩანდა. ამიტომ მათ გააკეთეს ის, რაც შეეძლოთ. ისინი ნილს თოლში ზურგით დაუსვეს. ზურგი დაქანებულ ფერდობზე მიაკუდეს. მის გვერდით ყინულში ჟანგბადის ბალონები ჩაამაგრეს, ახლოს რომ ხელით მისწვდენოდა. იმედი ჰქონდათ, რომ დასვენება და ჟანგბადი საკმარის ძალას მისცემდა, რომ კიდევ ერთხელ წამომდგარიყო. დამაგრებული თოკისთვის მოეკიდა და საკუთარი ძალებით ჩამოსულიყო მთიდან. ნილსის ტვინი იმ დროისთვის უკვე აღარ მუშაობდა. შეშუპებას დარჩენილი გონიერების უმეტესობა წაერთმია, მაგრამ ზოგი რამ სრულ სიცხადეს არ საჭიროებს. მან გაიგო, რას აპირებდნენ ისინი. დიდი დორჯის თქმით, ნილსმა ხელი გაიწოდა და მათ ფეხებში ჩაეჭიდა. შემდეგ თქვა: "მთა ჩემი სახლია, ნუ დამტოვებთ." ერთი წამით არავინ განზრეულა. შემდეგ მინგმა ნელა გათავისუფლდა და ორი შერპა ისევ მიამაგრა თავი დამაგრებულ თოქზე და გაუჩინარდა ჩამოწოლილ სიბნელეში. მილსი იქ უბრალოდ მარტო დატოვეს 27,500 ფუტის სიმაღლეზე, რომ თავისი ამბიციის ფასი გადაეხადა. 2004 წლის 18 მაისის რომელიღაც საათზე ნილს ანტეზანა თოუში მჯდომარე გარდაიცვალა. მისი სხეული არასოდეს უპოვიათ. და აქ უნდა დასრულებულიყო ეს ისტორია, რადგან ევერესტის ბანაკის ადმინისტრაცია როგორც წესი გამოძიებებს არ ატარებს. საბაზო ბანაკში პოლიციის პოსტი არ არის. არც ერთი სასამართლო არ არსებობს იქ, ზემოთ. თამსლელი მაღლა იღუპება, სეზონი გრძელდება და რეკორდების წიგნს კიდევ ერთი ხაზი ემატება. სიმაღლე, დაღმასვლა და სხეული არ არის ნაპოვნი. მაგრამ შემდეგ დღეებში მთაზე ზემოთ და ქვემოთ თამსვლელები ისევ და ისევ ერთ მარტივ კითხვას უბრუნდებოდნენ. იმავე კითხვას, რომელიც ალბათ თქვენს გქონდათ მას შემდეგ, რაც დაღმართი დაიწყო. სად იყო გუსტავო ლისი? სად იყო ის კაცი, რომლის ერთადერთი საქმე იყო, რომ თავის კლიენტს არ მოშორებოდა? შესაძლებელი იყო თუ არა სამაშველო მცდელობის წამოწყება? შეეძლო თუ არა სხვა მეგზაურს დაღამებამდე მასთან მიეღწია? ამაზე პასუხის გასაცემად თავად იმ კაცისთვის უნდა გვეკითხა. და რაც მან თქვა იყო ოსტატური მაგალითი იმისა, როგორ უნდა დაატრიალო ამბავი. ამბები, რომლებიც Don Draperსაც კი გაამართებდა. მოკლე გადახველა. ყოველ თვეში არის ამბავი, რომელიც YouTube-ზე არასდროს ხვდება. ის იქ არის თუ გინდა. Patreon-ის ბმული ქვემოთაა. ეხლა სად გავჩერდით? გუსტავო ლისი გასაოცრად მზად იყო ესაუბრა იმ ნაშუა დღევს მომხდარზე. სინამდვილეში მან ამაზე ბევრს ილაპარაკა. პრობლემა ის იყო, რომ ყოველ ჯერზე როცა ის ამბავს ხვებოდა, ის ერთსა და იმავე ამბავს ორჯერ ერთნაირად არასდროს ხვებოდა. ერთ-ერთ ინტერვიუში გუსტავო იხსენებდა, როგორ უჭირდა ჯგუფის უკან სიარული. დაქანცული ძლივს ასწრებდა შერპებს, როცა ისინი ცდილობდნენ ნილსი დაბლა ჩამოეყვანათ. მეორეში მან თქვა, რომ ახსოვს წინ იყო მეოთხე ბანაკისკენ მიიჩქაროდა, რომ გზა მოემზადებინა. ზოგჯერ მას ძალა ადრე ეკარგებოდა. ზოგჯერ კი ბევრად გვიან. ნილსისგან დაშორების მომენტიც კი ერთი მოყოლიდან მეორემდე იცვლებოდა. არც ერთი იმ ვერსიიდან შეუძლებლად არ ჟღერდა და თითოეული მათგანი თავისთავად სარწმუნო იყო. მხოლოდ მაშინ, როცა თამსვლებმა ეს ისტორიები ერთმანეთის გვერდით დააწყვეს, გამოიკვეთა შეუსაბამობები. მაგრამ ეს ავტომატურად არაფრის დამამტკიცებელი არ არის, რადგან ყველა მიცის, რომ 27,000 ფუტზე ზემოთ მეხსიერება ცუდი მოწმეა. იმ ქედზე მყოფი ყველა კაცი 24 საათზე მეთხანს იყო უძინარი და ამ დროის განმავლობაში სუნთქავდა ჰაერს, რომელშიც ტვინი ჩვეულებრივზე მხოლოდ მესამე ჟანგბადს იღებდა. მაგრამ ყოველთვის არსებობს გზა, რომ გადაამოწმოთ სვალებადი ამბავი. და ალპინისტებმა, რომლებმაც ამ ამბავს ჩახედეს, ეს გზა გამოიყენეს. ფოულობი მონათხრობს, რომელიც არ იცვლება და ყველაფერს მასთან ადარებ. მონათხრობი, რომელიც არ იცვლება, ეკუთვნის დიდ დორჯის და მინგმას. ორივე შერპამ ეს პირდაპირ თქვა და ეს არასდროს შეცვლილა. დაღმასვლის პირველივე 1-2 საათში ნილსის მდგომარეობის გაუარესება დაიწყო. ისინი მას შუაში მოიქციეს. მათ მთელი შუა დღე მოანდომეს ნილსის სამხრეთ მწვერვალზე, სადღაც ზემოდან აივნამდე ჩამოყვანას. არც ერთ ვერსიაში გიდი თავის კლიენტს არ ეხმარება. ამ მონათხრობს აქვს ყველაფერი, რაც გუსტავოს ისტორიებს არ ჰქონდათ. ის კონკრეტული იყო. ის თანმიმდევრული იყო. ამას მთის უბრალო არითმეტიკაც ამკარებს. კაცის მთაზე 1000 ვერტიკალური ფუტით ქვემოთ ჩამოტანა. და ამას ადასტურებს ის, თუ სად აღმოჩნდნენ დანარჩენები იმ ღამით. მაგრამ ამას უბრალოდ არ ჰქონდა არანაირი აზრი. როგორ უშვებს პროფესიონალი გიდი ესეთ შეცდომებს? არა ერთი შეცდომა, არამედ მთელი ჯაჭვი. როგორ უშვებს 69 წლის ადამიანს მწვერვალზე 35 წუთით დარჩენა?
რადიოზარი არ ყოფილა, როცა კლიენტის მდგომარეობა გაუარესდა. არც გეგმა, არც სამაშველო ოპერაცია, არც ერთი შეტყობინება არ დაუტოვებიათ მეოთხე ბანაკში არავისთვის. ეს ძალის ნაკლებობა არ არის. ეს ცოდნის ნაკლებობაა. ისეთი რაღაცებია, რაც საშუალო ადამიანებსაც კი უბრალოდ იციან. მოიცადე ერთი წუთით. ვინ იყო გუსტავო ლისი? ეს იყო კითხვა, რომელიც არავის დაესვა ასვამდე. იმიტომ რომ ამ კაცს ჰქონდა გიდების კომპანია, ანდების ექსპედიციებით სავსე ვებგვერდი და მისი რეზიუმე სათავეში ეწერა, რომ მან ევერესტის მწვერვალს 2000 წელს მიაღწია. მაგრამ ეხლა ხალხი კითხულობდა და საბედნიეროდ ევერესტზე ტყუილის თქმა საოცრად რთულია, რადგან ეს ერთ-ერთი ყველაზე დოკუმენტირებული ადგილია დედამიწაზე. ასე რომ, როდესაც მთამსვლელები 2000 წლის ევერესტის მწვერვალზე ასვლის სეზონის ჩანაწელებში გუსტავო ლისის ეძებდნენ, ისინი ელოდნენ მტკიცებულების ნახვას. მათ ვერაფერი იპოვეს. მაგრამ საქმე კიდევ უფრო მძიმდება, რადგან ევერესტის მწვერვალზე ასვლის მთავარი მტკიცებულება მწვერვალზე გადაღებული ფოტოა. ეს არის საბოლოო მტკიცებულება, რომელსაც ყველა კლიენტი ითხოვს ნახოს, სანამ დაგიქირავებს. და გუსტავოსაც ჰქონდა ესეთი. ის წლების განმავლობაში აჩვენებდა ამ ფოტოს, სადაც 2000 წელს მსოფლიოს მწვერვალზეა. მაგრამ ეხლა, როცა ალპინისტებმა, რომლებიც რეალურად იყვნენ ევერესტზე 2000 წელს, დააკვირდნენ ამ ფოტოს, მათ შენიშნეს რაღაც, რაც იქ არ უნდა ყოფილიყო. რადგან ის ეკუთვნის სხვა ალპინისტს, რომელიც მართლაც იდგა მსოფლიოს მწვერვალზე 2000 წელს, რომელმაც ჩამოიტანა მწვერვალზე გადაღებული ფოტოები. და რომლის ფოტოებიც როგორღაც აღმოჩნდა გუსტავო ლისის ხელში, რომელმაც ისინი 4 წლის განმავლობაში თავისად გაასაღა. მტკიცებულება, რომელიც გუსტავოს ბიზნესის ცენტრში იყო, სურათი, რომელმაც დაასრულა გარიგება ყველა იმ კლიენტთან, ვინც ოდესმე სთხოვა მტკიცებულების ნახვა, იყო მოპარული იმ კაცისგან, რომელმაც რეალურად გააკეთა ის, რასაც გუსტავო მხოლოდ ირწმუნებოდა, რომ გააკეთა. აღმოჩნდა, რომ გუსტავო სინამდვილეში არასდროს ასულა ევერესტის მწვერვალზე იმ 2000 წლის სეზონზე. ის მხოლოდ ძალიან ახლოს მივიდა მწვერვალს, დაახლოებით მწვერვალამდე, დაახლოებით 650 ფუტი აგლდა, როცა უკან მობრუნება მოუხდა. იქ დაბრუნებაში სირცხვილი არაფერია. პატიოსნები ამბობენ, სად მოუწიათ დაბრუნება და ეს მხოლოდ სიამაყესა და ეგოს უჯდებათ. ეს იყო ერთადერთი ფასი, რომელსაც გუსტავო ლისი ვერ გადაიხდიდა. ის დაბრუნდა სახლში თავისი ცხოვრების ერთადერთი ევერესტის ექსპედიციიდან. სხვა კაცის მწვერვალი მიითვისა, თავის ვებგვერდზე განათავსა და დაიწყო კლიენტებისთვის თანხის აღება იმისთვის, რომ მათ ფოტოზე გამოსახულ კაცთან ერთად ასულიყვნენ. ასე რომ, მეგობარი და პროფესიონალი, რომელიც ნილს ეგონა, რომ ზუსტად იმ მთაზე იდგა, რომელზეც ნილს უნდოდა ასვლა და უბედურების გარეშე დაბრუნდა სახლში, სინამდვილეში არც ერთი არ გაუკეთებია. გამოცდილების ნაკლებობა, რომელიც ნილს ჰქონდა, ის ნაკლებობა, რომლის შესავსებადაც ნილსმა ამდენი ფული დახარჯა, შეივსო იმ კაცის მიერ, რომელსაც ზუსტად იგივე ნაკლებობა ჰქონდა. როცა გუსტავო ლისიმ ამ შეთავაზებას დათანხმდა, ის შეგნებულად ბრუნდებოდა სიკვდილის ზონაში, რათა გადამხდელი კლიენტი უკან დაებრუნებინა იმ მწვერვალზე, რომელმაც მას სივცხვილი მოუგვარა. და ნილს ამის შესახებ წარმოდგენაც არ ჰქონდა. მას ეგონა, რომ ის ყიდულობდა გამოცდილებას, რომელიც მის ასაკს აუნაზღაურებდა. ამის ნაცვლად მან უნებლიეთ თავისი სიცოცხლე ჩააბარა ადამიანს, რომელმაც ეს გამოცდილება ტყუილზე ააგო. იმანიკ იმ დღეს მის გადაწყვეტილებებზე იმოქმედა თუ არა, ამაზე ნამდვილად მხოლოდ გუსტავო ლისის შეუძლია პასუხისგაცემა. შეგიძლია წარმოიდგინო, რა ეგო უნდა კონდეს, რომ ასე მოიქცე, მაგრამ თითქმის დაუჯერებლად, თითქმის შეუძლებლად, მდგომარეობა კიდევ უფრო მძიმდება. იცით რა გააკეთა გუსტავომ იმ ღამით, 2004 წლის 18 მაისს, როცა მთიდან ჩამოვიდა და როდესაც მეოთხე ბანაკში კაროებთან მივიდა, მისი კლიენტი კი ჯერ კიდევ თოლში იჯდა, 1000 ფუტით ზემოთ. ის დაცვა და დაიძინა და რომ სამართლიანები ვიყოთ ამ კაცის მიმართ, გუსტავო იმ მთიდან ნამდვილად ცუდ მდგომარეობაში ჩამოვიდა. მისი ძალა სადღაც გზაში გამოელია და მისი თქმით დაღლილობამ ისე ძლიერ დაადგა, რომ ძლივს გადაადგილდებოდა. მან თქვა, რომ იმ ღამით დაახლოებით 11 საათზე მეოთხე ბანაკის კაროებთან მივიდა, სრულიად გამოფიტული. და იმ მდგომარეობაში მყოფ კაცს იმ ღამით შემით შეიძლება აპატიო, თუ საძილე ტომარაში ჩაეძინა. სიკვდილის ზონა ყველას ცლის. შეიძლება მართლა აღარაფერი დარჩა მასში, მაგრამ ძილი კაცს აღადგენს. მაგრამ ინფორმაცია, რაც გუსტავოს ჰქონდა, არავის გაღვიძებას არ ელოდა. ის იყო ერთადერთი ადამიანი მეოთხე ბანაკში, ვინც იცოდა, რომ მისი 69 წლის კლიენტი ჯერ კიდევ იქ იყო, ჯერ კიდევ საფრთხეში იყო. და მის გარშემო სამხრეთ კოლზე სხვა ექსპედიციების კაროები იდგა სავსე ჟანგბადის ბალონებით. ნებისმიერ მათგანისთვის მომხდარის მოყოლა რამდენიმე სიტყვის გარდა არაფერს დაუჯდებოდა. მან არავის უთხრა.
არც სიმღამით ატეხა განგაში და არც მე-19 მაისის განთიადზე. არც დასვენების შემდეგ, არც ჟანგბადის მიღების შემდეგ, არც იმ ბოლო დილის საათებში, როცა შეიძლებოდა წარმოედგინა, რომ ნილსის გული ჯერ კიდევ ცემდა. თუმცა რაღაც მაინც გავრცელდა, რადგან მეორე დღეს გუსტავო ლისის ვებგვერდზე განახლება გამოჩნდა. და რაც მსოფლიო მიხილა, იყო კარგი ამბავი ჰიმალაიდან. წარმატებული ექსპედიცია. ევერესტის მწვერვალის დაპყრობა. თუ თქვენ წარსული, ან უკეთესად რომ თქვათ, მომავალი კლიენტი იყავით და ამ განახლებას კითხულობდით, ყველაფერი ზუსტად ისე წარიმართა, როგორც უნდა ყოფილიყო. კიდმა კიდევ ერთხელ შეასრულა თავისი საქმე. კლიენტი, რომლის ფულითაც დაფინანსდა ექსპედიცია და რომელიც იმ განახლების გასვლისას ჯერ კიდევ 1000 ფუტით მაღლა, მეოთხე ბანაკზე ზევით, სიცივეში და უმწეობაში იჯდა. საერთოდ არ იყო ნახსენები. ისე იყო თითქოს ის არასდროს არსებობდა, მაგრამ გლადისისთვის ის ნამდვილად არსებობდა. გლადის ანტეზანა ნილსზე 38 წელი იყო დაქორწინებული. და ამ 38 წლის განმავლობაში, მუშაობით და ყველა იმ მთის დაძლევით, რომელიც ამაზე ადრე შეხვდათ, მათ შეთანხმება ჰქონდათ, რომ ნილსი გააკეთებდა საშიშ საქმეს. და როგორც კი ის უსაფრთხოდ იქნებოდა, მაშინვე ტელეფონი დარეკავდა. მას ეს შეთანხმება არასდროს დაურღვევია. თითქმის 4-10 წლეულის განმავლობაში ერთხელაც კი არ დაურღვევია. იმ კვირაში გლადისი ბალტიმორის საავადმყოფოში საწოლში იწვა და მცირე ოპერაციის შემდეგ გამოჯამრთელებას ცდილობდა. ამიტომ 18 მაისს ის იქ იწვა და გონებაში დროის სხვაობას ითვლიდა. თუ იქ დილით მწვერვალზე ავიდოდა, საღამოს ბანაკში დაბრუნდებოდა, რაც ნიშნავს, რომ მალე უნდა დაერეკა. მერე მე-18-ს დასრულდა და მე-19 მას ჩაიარა. საბოლოოდ ზარი გაისმა მწვერვალზე ასვლიდან 2 დღის შემდეგ და ტელეფონში მისი ქმრის ხმა არ იყო. ეს იყო ძლიერი ხრინწიანი ხმა, რომელიც ეუბნებოდა, რომ მისმა ქმარმა მსოფლიოს მწვერვალს მიაღწია. რომ ის იქ ძალიან ბედნიერი იყო. მაგრამ ჩამოსვლისას რაღაც არასწორად მოხდა და ნილსი ბანაკში აღარ დაბრუნებულა. ხმამ თქვა, რომ ის აღარ იყო. შემდეგ იმავე ზარში მან კითხა: სად უნდა გაეგზავნა მისი ქმრის ნივთები? ეს იყო ყველაფერი, რაც გლადის ჰქონდა. არც ცხედარი და არც ისეთი ახსნა, რომელსაც აზრი ჰქონდა. მხოლოდ დაპირება, რომელიც საბოლოოდ დაირღვა. უმეტეს ოჯახებში აქ მთავრდება ყველაფერი. რადგან რეალურად რა შეძლებ, დასაფლავება სხეულის გარეშე არ ტარდება. არ არსებობს პოლიციის ანგარიში იქ, სადაც პოლიცია არ არის. ევერესტი შენს წინ დახურულ კარს აღენებს და მის უკან არსებული ინდუსტრია მხრებს იჭეჭავს. თა საშიშია. მან იცოდა რისკები. და გუსტავოს ყველაფერი შერჩებოდა, რაც იქ მოხდა. ფაბიოლა ანტეზანას რომ არა. ფაბიოლა ნილსის ქალიშვილი იყო. და იმ ზარის შემდეგ რამდენიმე დღეში ის თვითფრინავით კატმანდუში გაბრინდა. იმიტომ რომ ფაბიოლა 6 კვირა ბნელში სახლში არ ელოდა. ექსპედიციის განმავლობაში მამამისისგან მუდმივად იღებდა ცნობებს. და იმ კვირებში მისი ყოველდღიური ცხოვრების ჩვეულებრივ ამბებსა და მამამისის ბოლო გრანდიოზულ სამთო თავგადასავალს შორის რაღაც სხვა შემოიბარა. ნილსსა და გუსტავოს შორის საქმეები ისე არ მიდიოდა, როგორც უნდა წასულიყო. და მამამისი ყველაფერს ატყობინებდა. ეხლა თავისთავად ეს თითქმის არაფერს ნიშნავდა. კლიენტები და გიდები, ყველები, ყველა ხანგრძლივი ექსპედიციის დროს ერთმანეთს ნერვებს უშლიან. ეს არ იყო ის რამ, რის გამოც ექსპედიციას მიატოვებდი, მაგრამ სწორედ ამას ჰქონდა გადამწყვეტი მნიშვნელობა იმისთვის, რაც შემდეგ მოხდა. რადგან როცა ბოლოს გლადისთან სამძიმრის ზარი შევიდა, დედამიწაზე ყველა დანარჩენმა ალპინისტური ტრაგედია მოისმინა. ფაბიოლა სულ სხვა რამეს ისმენდა. განსაკუთრებით მაშინ, როცა გიდი, რომელთანაც მამამის პრობლემები ჰქონდა, იგივე გიდი იყო, რომელიც მის გარეშე ჩამოვიდა, 2 დღის განმავლობაში ამბავი არ გაამჟღავნა. და ეხლა უცნაურად ჩქარობდა მისი ნივთების გაგზავნას. ამიტომ ის არ იყო მზად საქმე ასე დაეტოვებინა. მას უნდა გაეგო რა მოხდა. მისი პირველი გაჩერება იყო ექსპედიციის დოკუმენტური კვალი და ამან პირველად ის გაირკვა, რომ მისი მამის სიკვდილი უკვე ავრეცხული იყო, როგორც სიმაღლეზე გარდაცვალების ჩვეულებრივი შემთხვევა. გამოძიება არ გახსნილა, არც იგეგმებოდა. ნეპალის მთავრობა ნილს ანტეზანას საკითხს მორჩა, სანამ მისი ქალიშვილის თვითმფრინავი დაეშვებოდა. ამიტომ მან ხალხს მემართა. მან დაიწყო იმ სეზონზე მთიდან ნებისმიერი ადამიანის მოძიება. მაგრამ სეზონი დასრულდა და მოწმეები 12-მდე ქვეყანაში გაიფანტნენ და ისინი ვისთანაც შეძლო დაკავშირება, იქ კარიერას აკეთებდნენ. კარიერები, რომლებიც ვერ გადაურჩებიან კიდების ციბის წინააღმდეგ ჩვენებას. ხალხი თავაზიანი იყო და ძალიან წუხდა მისი დანაკარგის გამო, მაგრამ თითქმის არაფერს ამბობდნენ, გარდა შერპას მონათხრობისა და გუსტავოს ცვალებადი ისტორიებისა. მაგრამ მაშინაც კი, როცა კატმანდუში ყველა კვალი გაწყდა, მან თავისი კითხვები ჟურნალისტებსა და მთამსვლელთა საზოგადოებაში გამომძიებლებს მიმართა, გზავნილის შემდეგ.
ყველას ვისაც შეეძლო რამე გაერკვია. და ეს გაამართლა. თამსვლელები, რომლებიც იმ მთაზე იყვნენ, ოფიციალურად დაიწყეს გუსტავოს შესახებ ინფორმაციის გაზიარება. საზოგადოებამ მისი წარსული გამოიგვლია და ყველაფერი რაც ამ ვიდეოს დასაწყისში გაიგეთ, ცარიელი 2000-იანი სეზონი. მოპარული ფოტო. სხვა კაცის მწვერვალზე აგებული ბიზნესი. საჯაროდ გამოაშკარავდა ისე, რომ მომავალ კლიენტს ვეღარ გამოეპარებოდა. Washington Post-ის ჟურნალისტმა რამდენიმე თვე დახარჯა ექსპედიციის საათობრივად აღსადგენად. და მაიკლ კოტასი, პულიცერის პრემიის მფლობელი ჟურნალისტი, რომელიც იმავე სეზონზე ევერესტზე ადიოდა, ამ საქმეს თავისი წიგნის მთავარ თემად აქცია, სადაც აღწერა, რა იქცა მთავარი. ბილიკი, რომელზეც ამ ვიდეოში გაიარეთ, მათი ნამუშევარია, დაწყებული ქალიშვილის მიერ, რომელსაც არც სამკერდე ნიშანი ჰქონდა და არც იურისდიქცია და არც სხეული რომ დაემარხა. რომელმაც გადაწყვიტა, რომ მთა საშიშია. პასუხი არ იყო. ასე რომ, ესეთ აშკარა მტკიცებულებებთან ერთად იფიქრებდით, რომ საქმე მარტივად და სწრაფად გადაწყდებოდა, ხომ ასეა? გუსტავო უნდა დაეკავებინათ და ბრალი წაეყენებინათ რაღაცაში, დაუდევრობაში, მიტოვებაში, ან თუნდაც თაღლითობაში. აი, რა მოხდა სინამდვილეში? არაფერი. გახსოვდეთ, ნეპალის მთავრობამ უკვე დააფიქსირა ნილ სანტეზანას სიკვდილი, როგორც სიმაღლივით გამოწვეული ჩვეულებრივი ფატალური შემთხვევა და გამოძიებაზე უარი თქვა. და არც ერთმა სასამართლომ სხვაგან ეს საქმე არ აიღო. იმიტომ რომ არც ერთ სხვა სასამართლოს ამის გაკეთება არ შეეძლო. იურისდიქციას ერთი წამით გააყევით და ხაფანგს დაინახავთ. გიდი არგენტინელი იყო, კლიენტი ამერიკელი იყო. სიკვდილი ნეპალში 27500 ფუტ სიმაღლეზე მოხდა. ისეთ ადგილას, სადაც არც ერთი გამომძიებელი არასდროს დადგება, სადაც მტკიცებულება გატინულია ქედზე, რომელსაც ადვილად ვერავინ მიაღწევს. გუსტავო ლისი უბრალოდ წავიდა და ის დაბრუნდა სამუშაოზე. წლების განმავლობაში თქვენ შეგეძლოთ გუსტავო ლისი გენახათ, როგორ აღყავდა კლიენტები, რომლებიც ფულს იხდიდნენ სამხრეთ ამერიკის მთებზე. ახალი კლიენტები, რომლებმაც ალბათ გახსნეს ვებგვერდი, წაიკითხეს რეზიუმე და ენდობოდნენ მათ წინ მდგომ კაცს, ზუსტად ისე როგორც ნილსი. იმიტომ რომ სამყაროში, სადაც სასამართლოები არ არსებობს, ფხილება ერთადერთი სასჯელია. თამსვლელთა წრეებში მისი სახელი სიმბოლოდ იქცა ყველაფრისთვის, რაც არარეგულირებულ თამსვლელობაში არასწორია. თამსვლელები ფორუმებზე ღიად კითხულობდნენ, როგორ შეიძლებოდა ამ კაცს ჯერ კიდევ ემუშავა, როგორ შეეძლო მას კვლავ ყოფილიყო პატივსაცემი ალპინისტური კლუბების წევრი. და პასუხი ყოველ ჯერზე იყო იგივე, რაც ნეპალმა მისცა ფაბიულას. არავის ჰქონდა მისი შეჩერების უფლება. მაღალ სიმაღლეზე გიდობისას ერთადერთი შემოწმება თავად კლიენტის მიერ ხდება. და კლიენტები არ კითხულობენ ალპინისტურ ფორუმებს, ისინი ვებგვერდებს კითხულობენ. ის სისტემა, რომელმაც ვედასაჯა გუსტავო ლისი, იგივე სისტემაა, რომელმაც თავიდანვე მისცა მას გიდობის უფლება. ის არასდროს შეცვლილა. და როცა ანტესანას ოჯახმა მას პირდაპირ დაუპირისპირდა, გუსტავო ლისიმ ამ მთელი კატასტროფის შესახებ ერთ-ერთი ყველაზე აღმაშფოთებელი რამ თქვა. მან უარყო, რომ ოდესმე ნილსის მეგზური იყო. გუსტავოს თქმით, ის უბრალოდ ნილსის მეგობარი იყო, რომელიც შემთხვევით იმავე ექსპედიციაში მონაწილეობდა. ადამიანი, ვისთანაც მისასვლელად ნილსმა ნახევარი მსოფლიო გადაფრინა და სიცოცხლე ანდო, მოგვიანებით ამტკიცებდა, რომ საერთოდაც არასდროს ყოფილა მისი მეგზური. უბრალოდ მეგობარი, რომელიც შემთხვევით იქ იყო. ნილ სანტეზანასთან მომხდარის გამო არავის წაუქენეს ბრალი. 12 წლის შემდეგ კიდევ ერთი მთამსვლელი შევიდა იმავე სიკვდილის ზონაში, იგივე სურვილით, რომ მსოფლიოს რაღაც დაუნტკიცოს. მაგრამ ამჯერად არც ერთი გიდი იქ არ იქნებოდა, რომ ბრალი საკუთარ თავზე აეღო. ეს ისტორია შემდეგია.